Ვის ნახევარზე მოხდა ეს უბედური შემთხვევა, საიდანაც კახეთის მიმართულებიდან მოდიოდა თბილისის მიმართულებით 12 დატვირთული ცისტერნა სალიარკით, მოსული აეროპორტის ხიდებთან მოხდა სავალი ნაწილიდან გადასვლა მატარებლის, რამაც გამოიწვია ამ შემადგენლობის ცისტერნების გადატრიალება. დაახლოებით 240 ტონა 60 ტონიანი ცისტერნები არის და 4 ცისტერნამ გაუშვა ამ ავარიის შედეგად და ერთდროულად 240 ტონა იღვლეოდა. ეხლა რაც მთავარია, შეჩერებულია ეს დაქცევა სალიარკის, გადარჩენილია რაღაცა ნაწილი, ზუსტად არ ვიცი და ამას შემდგომ თვითონ მეპატრონები დაითვლიან და საგამომძებლო ორგანოები. და რაც მთავარია, მოსახლეობისკენ იყო ძალიან დიდი საშიშვა, რომ ეს წასულიყო ეს საწვავი და ანაფეთქება მომხდარიყო და უბედური შემთხვევა მარლა გამწვავებული იქნებოდა და ძალიან ცუდი შედეგი შეიძლება დამთავრებულიყო. მაგრამ ამ ეტაპისთვის ეს ლოკალიზებულია მოსახლეობის მიმართებაში, რაც მთავარია, მაგრამ მთლიანად სიტუაციაც ლოკალიზებულია. ეხლა მიმდინარეობს სამუშაოები, ეხლა ველოდებით, რომ ბოლომდე გადმოტუმბა დამთავრდება, შემდგომში უკვე ჩვენ დავიწყებთ ბოლომდე სალიკვიდაციო სამუშაოებს, ვინაიდან ერთდროულად ბევრი ტექნიკის მუშაობა არ შეიძლება ადგილზე. ველოდებით ეს პირველი ეტაპი დამთავრდეს და ეს დანარჩენი 8 ცისტერნაც ადგილიდან გავიყვანოთ, რასაც ეს საფრთხეს წარმოადგენს სამწუხაროდ.